მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. დადგა დრო, როდესაც კაცობრიობა გადავიდა განვითარების ახალ ეტაპზე. იქ, სადაც ტექნოლოგია და სულიერი ცნობიერება თანაბრად ვითარდება. კვანტური რევოლუცია არ არის მხოლოდ ტექნოლოგიური მიღწევების სერია, ის არის გარდატეხა ცნობიერების დონეზე. თუ აქამდე ტრადიციული მეცნიერებას მართავდა მიზეზ-შედეგობრივი ლოგიკა, ახლა კვანტური სამყარო გვიჩვენებს, რომ რეალობა რეაგირებს ჩვენს განზრახვაზე, ემოციასა და ყურადღების კონცენტრაციაზე. ეს არის გლობალური გარდატეხა, რომელიც ცვლის არა მხოლოდ მოწყობილობებს, არამედ ჩვენთვის ცნობილი რეალობის სტრუქტურას. კვანტური ტექნოლოგია კი უწყობს ხელს ადამიანის სულიერ და კოლექტიურ განვითარებას. კვანტური რევოლუცია არის როგორც ტექნოლოგიური, ასევე აზროვნებითი ნახტომი, რომელიც ეფუძნება კვანტური ფიზიკის პრინციპებს. კვანტური კომპიუტერები, კომუნიკაცია, სენსორები და ენერგეტიკა უკვე ცვლიან სამყაროს სწრაფად, უხმაურად და შეუქცევადად. ეს კი ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანის განვითარებისთვის. კვანტური ტექნოლოგიები გვეხმარება მახვილგონივრული ცნობიერების გააქტიურებაში. ისინი გვიბიძგებენ გავფართოვდეთ ლოგიკის მიღმა, ვიფიქროთ და ვიმოქმედოთ სინქრონულობის პრინციპით, ინტუიციით და მაღალვიბრაციული კავშირებით. ეს ნიშნავს შეუზღუდავ წვდომას ცოდნაზე. კვანტური გამოთვლები 1000ჯერ სწრაფად შლიან ბარიერებს, რომლებიც ცვლიან მედიცინას, ბიოლოგიას, ენერგეტიკას და ცნობიერების შესწავლას. კვანტური რევოლუცია არის ადამიანისა და ტექნოლოგიის ურთიერთჰარმონია. ეს ნიშნავს იმას, რომ ტექნოლოგია უნდა იყოს არა ბატონ-პატრონი, არამედ ჩვენი გონივრული მოკავშირე, სულიერი ევოლუციის დამაჩქარებელი. ამ პირობებში ინფორმაცია იქნება მაქსიმალურად დაცული და ასევე კვანტური კავშირები და დაშიფრვა ხსნის გზას სუფთა და სანდო გლობალური ურთიერთობებისთვის. კვანტური ტექნოლოგია უდრის კვანტურ ცნობიერებას. ადამიანი, რომელიც აცნობიერებს კვანტურ პრინციპებს, იწყებს სხვაგვარად ცხოვრებას. მისთვის ყველაფერი ურთიერთდაკავშირებულია. ის ყოველ წამს ქმნის ახალ რეალობას და პასუხისმგებელია თავის ვიბრაციებზე. ეს ტექნოლოგიები არ ცვლიან მხოლოდ სამყაროს, ისინი ამზადებენ საფუძველს ახალი ცივილიზაციისთვის. სიყვარულზე დაფუძნებული მეცნიერება, ინტუიციით მართული გადაწყვეტილებები და ადამიანურობა, რომელიც ტექნოლოგიას განაზოგადებს და არა ანაცვლებს. კვანტური ინტერნეტი ქმნის ახალ ევოლუციურ ქსელს, სადაც ანონიმურობა იქნება სრულიად დაცული. ეს იქნება ახალი სიყვარულზე დაფუძნებული ცივილიზაცია. კვანტური ეპოქა გვიბრუნებს იმ ჭეშმარიტებას, რომ სამყარო არ არის მექანიკური, ის ერთიანი, ცოცხალი ორგანიზმია და მასში ყველა და ყველაფერი ურთიერთკავშირშია. მეგობრებო, ახლა გთავაზობთ კვანტური ცნობიერების გააქტიურების ჩემეულ მედიტაციას, რომლის მიზანია თქვენი გონებრივი და ენერგეტიკული ჰარმონიზაცია კვანტურ ველში. მისი გამრავალფეროვნება შეგიძლიათ თქვენი ვიზუალიზაციისა და უსაზღვრო ფანტაზიის მეშვეობით. მედიტაცია. დაჯექი ან დაწექი კომფორტულად. მოდუნდი. დახუჭე თვალები. სამჯერ ჩაისუნთქე ღრმად და ამოისუნთქე. ჩაისუნთქე სიმშვიდე. ამოისუნთქე ძველი რეალობა. წარმოიდგინე, რომ შენს ირგვლივ ჩნდება კვანტური ველი, მბრუნავი სინათლის წერტილები, რომლებიც გვავსებენ. და აერთიანებენ სივრცეს, დროს და ენერგიას. თქვი გულში ან ხმამაღლა: მე ვუერთდები კვანტურ ცნობიერებას. ჩემი ფიქრები და გრძნობები ქმნიან სინათლის რეალობას. მე ვირჩევ ჰარმონიას, განვითარებას და სიბრძნეს. ჩემი სხეული, გონება და სული ახლებურად ურთიერთქმედებენ კოსმოსთან და მთელ სამყაროსთან. ახლა წარმოიდგინე, როგორ ერთიანდები კოსმოსურ ქსელთან. არა როგორც ინდივიდი, არამედ როგორც ერთი მთლიანი ჰარმონიის ნაწილი. იგრძენი კავშირი ადამიანებთან, პლანეტებთან, განზომილებებთან. დარჩი ამ ენერგიაში რამდენიმე წუთით. შეინარჩუნე მადლიერება და გახსნილობა ამ პროცესისადმი. გისურვებთ წარმატებით გადასვლას ახალ კვანტურ რეალობაში. სიყვარულით, სინათლითა და კოსმიური ერთობით თქვენი მუდმივი თანამგზავრი. ძვირფასო მეგობრებო, გთხოვთ გამოიწეროთ არხი, მოიწონოთ ვიდეო და გააზიაროთ. მოდით ერთად გავავრცელოთ სინათლე და სიყვარული ჩვენს ულამაზეს პლანეტაზე. დიდი მადლობა.